ქვეყანაში უამრავი პრობლემაა, მძიმე სოციალური ფონი, უმუშევრობა, მოსახლეობის დიდი ნაწილი სიღარიბის ზღვარზე ან მის მიღმა ცხოვრობს. Ამ პრობლემათა არეალს ვერც ოზურგეთიც ხდება. Აქ მოსახლეობის დიდი ნაწილი სახელმწიფო თუ მუნიციპალურ დონეზე არსებული სოციალური შემწეობების იმედადაა. Ჩვენ რიგით მეოთხე გადაცემის საზოგადოება და თვითმმართველობა თემაც სწორედ ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მოქმედი დახმარების პაკეტი გახლავთ. თავდაპირველად მოსახლეობის აზრი გამოვიკითხეთ. Რამდენად იცნობენ ისინი მუნიციპალიტეტში მოქმედ სოცპაკეტს და მიუმართავთ თუ არა მათ საკრებულოსა და გამგეობისთვის შემწეობების მისაღებად? ჩემთვის ერთად არ არსებობს მაგნაირი არაფერი. Და არ იცის პირველად გეცემა. არ მიმართავს და არაზროშულო. არა. არც ვიცი. Ну, არ მიგიმართავ და არაფერი არ იცი და მის შესახებ. არა. დაკავშირებით არაფერი არ ვიცი. პირველად გეცემა. Да. მაგრამ ჯერ არ მიმიცლია მაგის. არ მაქვს მიმართო მაგას. Da, ce trebuie mocmedeps, asta e socială. Ce mocmedeps, rugăra, mocmedeps. Mă gândesc că n-ar tactiune pe el. Am tu și iar. Uite, ar mai uite gândit de arts mimi martaus. Da, ce trebuie mocmedeps, asta e socială. Ce rugăra ar vece, uite, ce mocmedeps, mă gândesc, ar da mi ce pe ea. Ori să le suca. De cam am izere să am lebi. Trebuie să-ți au rebel nimic, dar ragi scrie, la hual modi, zeg modi, vasi, asilari, samali mi-am, când o să șoaleva. Nu mă așa, eu mi-am mehmanet, e zan, dar eu vreau alt am lebit, și din drept, ia vasi, o hali, o hali. Ora nara da mehmanet, pa din sala meri ha, ora du și veri ar mahana, hale bu 20 de 30 de miare ba magaz ba baget nam de. Fuladi mi miria, ises mi miria bebo masalas mi miria momkhmarebien bebo, me marto kar momkhmarebien tel Vinsa cem savit gati vrebuli a pelas mihmare bie. Ergera, tahmare bas, hanțeli za ce orger hebulos zogi. Mi ma galtet ca sultel orger da mihmare. Cel sta mihmare în kide, rom mi vedi da cant hadeba tamtere, mi arm coni aratros, problema rat, ies druga da brunda da gati vrebul hana ce vartro, ardam hmare buden me, talian. Madluba, uzurgetis municipalitetis, ro tviton gamoqobda ragat saxsreb, ragat qvelaperit qbilebit gamokondat ro itqvien da dakhmarebas utse da im tolvilos, romeltat zemdgomidan me shemizlian namdilat tva abkhazetis mtavrobidan araperi dakhmareba ar gvezleoda. Მოსახლეობის შემდეგ ოფიციალური მონაცემებით დავინტერესდით, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის სოციალურმა სამსახურმა მოგვაწოდა. 2012 წლის იანვრიდან დღემდე სულ ადგილობრივ თვითმმართველობაში 3598 მოქალაქის განცხადება შევიდა. აქედან 2502 არსებული კატეგორიების მიხედვით დაკმაყოფილდა. საგულისხმო დეტალი გახლავთ ისიც, რომ 2012 წლის ბიუჯეტით ოზურგეთში სოციალური დახმარებისთვის თავდაპირველად 660000 ლარზე მეტი გამოიღო. აღნიშნულ თანხას უკვე ზაფხულში 293000 ლარი დაემატა. 666000 ლარი დავიწყეთ 2012 წლის სოციალური დახმარებების პროგრამა მთლიანად. Და წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ოქტომბრამდე დაემატა 293000. გაიზარდა მთელი პაკეტი. ძირითადი მოთხოვნა და ძირითადი განცხადებები 3300-მდე განცხადება არის შემოსული დღემდე დავაკმაყოფილეთ. Filet ori atas xutasi განცხადება. Სამწუხაროდ ყველა განცხადების დაკმაყოფილება ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ თან მოგახსენება საარჩევნო წერია და ბიუჯეტში ცვლილება სანამ არ დამთავრდებოდა საარჩევნო პროცესი და არ ჰქონდა უფლება განხორციელებულიყო ბიუჯეტში ცვლილება, ეხლა დაემატება რამდენიმე მუხს, რამდენიმე პროგრამა სოციალური პაკეტისას თანხა და დავიწყებთ დაფარვას. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა მოსახლეობას 17 პუნქტიანი სოციალური დახმარებების პაკეტი უკვე მეორე წელია შესთავაზა. საკრებულოს გადაწყვეტილებით თავიდანვე განისაზღვრა ის, რომ დახმარებები ორი სახის, ფულადი და არაფულადი იქნებოდა. რაც შეეხება ფულად სოციალურ დახმარებებს, ის შემდეგ კატეგორიებზე გამოიყო. უსინათლოთა ერთჯერადი დახმარება, შეჭირვებულ ოჯახებზე შეშის შეძენის ხარჯები, უპატრონო მიცვალებულთა დაკრძალვის ხარჯები, ვეტერანთა დახმარების პროგრამა, ვეტერანთა სარიტუალო ხარჯები, მშობიარეთა 50%-იანი თანადაფინანსება, სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული და მძიმე საცხოვრებელი პირობებში მყოფი ოჯახების დახმარება, დედ-მამით ობოლი 18 წლამდე ასაკის ბავშვების დახმარება, ხანდაზმულთა დახმარების პროგრამა, 18 წლამდე ასაკის ბავშვთა სამედიცინო დახმარების პროგრამა, იძულებით გადაადგილებულ პირთა დახმარება, მრავალშვილიანი ოჯახების ყოველთვიური დახმარება,
თირკმლის უკმარისობით დაავადებულთა ყოველთვიური დახმარება, შეჭირებულ მოქალაქეთა სამედიცინო დახმარება. Სულ 14 კატეგორია. Შეჭირებულ მოქალაქეთა სამედიცინო პროგრამა, რომელიც ყველაზე დიდი თანხით არის წარმოდგენილი. Da, ჩვენი მოსახლეობა სამწუხაროდ ძალიან ბევრია სოციალურად დაუცველები. Მოგმართავენ თხოვნით რიზიკ შემთხვევაში ფორმაციის მიხედვით საფუძველზე ჩვენ ვაკმაყოფილებთ ამ მოქალაქეების თხოვნას, თუმცა ეს არის ძალიან დიდი თანხა. Am categoriei ადამიანებისთვის ვერ ვახერხებ მოგახსენებათ ოპერაციებთან დაკავშირებით საგარანტიო წერილებს გავცემთ. Da, თანადაფინანსებაში შედის მუნიციპალიტეტი მთლიანად. Ჩვენ ვაძლევთ დიალიზით, ანუ თირკმლის უკმარისობის ეს ძალიან ამერაგი დაავადება, ამაზე სახელმწიფო პროგრამაში არიან 22 ადამიანია ჩართული და ჩვენ ამ ადამიანებს მგზავრობის თანხას უხდით. Ეს არის ძირითადად ბათუმში სატრანსპორტო ხარჯებს უნაზღაურებთ. Არაფულად სოციალურ დახმარებებში კი სულ 3 კატეგორია. Უკიდურესად შეჭირვებული ოჯახების ზრუნველობა მოკრებულ პირთა ყოველდღიური ერთჯერადი კვება, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დახმარებების პროგრამა, სოციალურად დაუცველ ბავშვთა დღის ცენტრების პროგრამული თანადაფინანსება. Დღის ცენტრი, რომელიც არსებობს ქალაქში და 26 ბენეფიციარს სიღარიბის დაძლევის პროგრამაში, სიღატაკის პროგრამაში, ვინც არის იმ კატეგორიის ოჯახების შვილებისათვის არის ძირითადად განკუთვნილი. Საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის იურისტი ირაკლი პაპავა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან სოციალური დახმარების გაცემისა და მიღების წესზე კონკრეტდება, რომელიც საკრებულომ 2011 წლის 2 მარტს მიიღო. 2011 წლიდან, როდესაც იქნა დამტკიცებული ეს ნორმატიული აქტი, სოციალური დახმარების გაცემის და მიღების წესი, შეიცვალა ადგილობრივი ხელისუფლების მიდგომა ფაქტიურად სოციალური დახმარებების სახეებთან დაკავშირებით. დაწესებული იქნა ეგრეთ წოდებული ქულობრივი კრიტერიუმი. Ანუ გარდა იმისა, რომ საჭირო დოკუმენტაცია უნდა წარადგინოს ბენეფიციარმა, ანუ მაძიებელმა, ამ სოციალური დახმარების მიღების მაძიებელმა, დამატებით კიდევ ქულობრივი კრიტერიუმის დაკმაყოფილებაც მოეთხოვება მას. Მაგალითისათვის ახლა რომ ავიღოთ მრავალშვილიანი ოჯახების დახმარება, ანუ ეს არის ოჯახები, რომლებსაც ახალშობილი შეეძინათ, გარდა იმისა, რომ ეს ამ წესით განსაზღვრული დოკუმენტაცია უნდა იქნეს წარდგენილი, დამატებით კიდევ უნდა დააკმაყოფილოს ორი კრიტერიუმი. პირველი ეს არის, რომ უნდა იყოს აუცილებლად რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან სახელმწიფო ბაზაში და მათი ოჯახის სარეიტინგო ქულა უნდა იყოს მრავალშვილიანი ოჯახების შემთხვევაში 57000-ზე მეტი და არ უნდა აღემატებოდეს 150000, ანუ ამ შემთხვევაში რა არის 57000-ზე ნაკლები, რომელიც აქვს ოჯახის სარეიტინგო ქულა, ისინი სახელმწიფოსგან ისედაც იღებენ ამ სოციალურ შემწეობას. Ხოლო აი ახალშობილი ოჯახების, ახალშობილის შეძენის გამო ოჯახების დახმარება რომ მიიღოს ოჯახმა, მათ ისინი ასევე უნდა იყოს, ოჯახი ასევე უნდა იყოს რეგისტრირებული, ესე იგი სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში და ოჯახის არეიტინგო ქულა უნდა იყოს 70000-ზე ზემოთ და არ უნდა აღემატებოდეს 150000. ამ შემთხვევაში 50%-იანი თანადაფინანსებით ხდება ეს მშობიარეთა ოჯახების თანადაფინანსება. ექსპერტი მნიშვნელოვნად მიიჩნევს იმას, რომ სოციალური პაკეტი თანდათან იხვეწება, თუმცა ადმინისტრირების საკითხში ხარვეზები მისივე თქმით კვლავაც რჩება. ვისურვებდი პირადად, რომ ეს ადმინისტრირების საკითხები უფრო საჯარო და გახსნილი ყოფილიყო საზოგადოებისათვის. ანუ საზოგადოებისათვის უფრო ღია იყოს ეს პროცესები, რაც თანახავს სოციალური საკითხების დანიშნვის საკითხებს. ჩვენ ვფიქრობთ, რა თქმა უნდა, იმ საკითხზე, რომ შეიძლება რაღაც სახით, რომ კარგი იქნება თუ დაემატება ამ სოციალურ პაკეტს და უფრო სრულყოფილი გახდება. Ანუ ამაზეც, რა თქმა უნდა, ვფიქრობდათ, როგორც ნოემბრის დასაწყისში ვფიქრობთ, რომ საგრებულოს წარუდგინოთ შესაბამისი სარეკომენდაციო წინადადება. Გარდა ამისა, მიგვაჩნია, რომ არის ეგრე რამოდენიმე საკითხი, სადაც დაუშვათ თანხა არ არის დაკონკრეტებული, მაგალითად ტოლერებს დახმარება და ეგრე წოდება, ესე იგი ძულებით გადაადგილებულთა დემნილთა შემთხვევაში, ნუ ექსტრემალურ შემთხვევაში თვალისწინებს ფულად დახმარებას, ოღონდ ფულად თანხის
tânxa are de concrete vreun tur așașis plat tânxa zi sau vreun scăpăsit tipis recomandăție vreun cert comandă icneba. Tumtă se îndeva să jos argam vreun sau să jos arat concrete vreun așașero daim atos socialuri de ahmare vreun saim sotis pachet. Xolo își răcește vreun garemoi băsrom adgio. Adgilobrii viara santaurul sectorii activurile s-au încurcat cât de stilosul programul de cargeul sahelului social de humanism, cargeul sahelului de finanțe bancoit jos, este atomul de cargia. Sau bar socialul ipacete și ședare biti analizitii țăbs, ahal gazda pedagogta ca și list armomat genel Ilion Jamanadze, optimalul varietă de mai gamitare baze orientirebuli socialul ipacete miacinia. Să și le va ieși pasul în ați le tan ședare bitu program, al peruanii gata pacete este cargia. Tumca, ce mi-a zrit, are să ați harveze biromelit celeba camosor des, este celeba, os camitare baze orientire bulu socialul pachete biromelit celeba ceai dos, igive, cu atât ce mi-a gombi, celebi socialul programist, dacă e gumis dros, am și gulismo, prom, cele arsebo, s-a dat mi-a nebiromelit să-ți scoat ca aici, ni-a tmița, cu atât magramara, cu nare bi, cu atât igive, am eu neobis, Otrobii și s-a zlevelia, e socialul pachet, iar se vede, sunt taehmaros, municipalitate, tuit matul oba, este tadamian, sa meu neobis, motroba și tuat cadastre, se give, samușau iar arebi, tuat și auzino zroha, da, se șemdec, este un properze de arene, samu geasta, se tuat ari ihneba, zalian, niște loani și leba, tuat specificuri, ce odnagi de vara, au stuat Iue pangeptan urtietobis sistema, urtietobis asetucat cam o stile, ba asta ulosez. Aseve, nișne lovania, tu că ikneba, iue municipalului socialul pachet, ci cea de bule aseti programa, romelic, ciuen și rat, sau ați plitiset pirovne, brepsrom, lepsa țara, moțe strige bule piradi documentația, dacă indai în camul din are, ver rebuloben, im socialul tahmare, ba, romelic centralului, pe bugetii dar n-a cam opilit. Nu și eleva, este problema cu atigiuie municipalitate, mai ai gust, au istau ze, da, ta ați sus pachetii, rom li smihe duitați, mohteba este tia da mi-a nevizgamul lena, da, mati piradi documentații, smotroba, mergune te pecturi, ihneba, îmi dorom, igiuie socialul tahmareba, si sini mi reven centralul, da, sunt cam o tauistul bulteva, ghilobul bugetii dar tanhebi, mișneloan tanhebi. Arsebuli socialuri pachetis gamraval peronebas ahalgazda pedagogta kavshiri tvitmartvelobistvis sakutari shetavazebuli proektebit ukve randomime tseliya tsdilobs. Tanamshomloba khshir shemtkhovashi tsarmatebulia. Teti tsarmatebuli magaliti, rodesats cerebraluri damblis khone bavshvebistvis ukhta masajis programaze chven mier tsadgena da dafinansebuli iqo tvitmartvelobis mier. Uriața s-a atșit, a luat ghinet, ciohat a uris municipal de ci, ci în Telguria și Mușeopt, penil că don uris programa, specificuri dau adeba, da, niște luan, sacoib da am lamat smoit hos, asta cu atau adebul tatuis, romelic a cum au zuri rizda, municipalitate ma, es programa ceasua, romelic a cuera, mă denime celța de am ușeopt, da, mergi unul, țalian efecturia, îmi dorom, am bașeopt, da, s-a trisit ci de bat, da, mare bara, ați cargoul, țlam de, ugomerinul, Sul Mukhalakebat Khalib Debian. Tumt Axo proiectebi, romlebit municipalitetma Arda Pinesa. Turiat astea cum ești el, samzafarot Arda Pinesa, ce însmiert Ardgenili, ori programa, ierti ase masaj se heboda, meurei o tri centri sa mokmedeba, Tunța în perioada ce trei centri de finanțare municipalității smir de acasmin de avnișor rom s-a surulit au pro capio a se tocat criteriul meu biar se vom destru de sat treba arceva de finanțe bis adresatis da este avnișne lovania ce mi-a zis tigi cam jurvale tun dacte vodes. Ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი ახალ სამ პროექტს საკრებულოში დაფინანსების იმედით წელსაც წარადგენს. Ჩვენ გვაქვს 500 წარდგენილი ორი პროგრამა, ერთი შეეხება ოზურგეთში არის დაახლოებით 34-მდე ბავშვი, რომლებიც არის გადაადგილება შეზღუდული ან და ამ ბავშვების სკოლაში ინტეგრაციას, ანუ სოციალიზაციას ემსახურება ეს პროგრამა, ჩვენ შევხვდით აი ბავშვების შობლებს
და ასე ვთქვათ 14-მა შობელმა გამოთქვა მზაობა, რომ თუ კი საშუალება იქნება და მუნიციპალიტეტი გამოყოფს თანხას ამ ბავშვების ტრანსპორტით უზრუნველყოფას სკოლაში, ისინი დიდი სიამოვნებით პირიქით ჩაერთვებიან ამ პროგრამაში. ანუ ეს ბავშვებისთვის სამნიშნელოვანია, იმიტომ შეიძლება მეგობრების წრეს და არ იქნებიან მარტო, ხო, აი, იმიტომ სახლში არიან ჩაკეტილები და ეს სამნიშნელოვანი პროგრამა. ასევე მეორე პროგრამა, რომელიც წარმოადგენთ, ესა აი ეს ბავშვები, სადაც სკოლებში, იულიანი სკოლებში სამწუხაროდ უმრავლესობაში არ არის პანდუსები და სასურველია მოეწყოს პანდუსები. ვამუშავებთ მესამე პროექტს, რომელსაც უკვე შემდეგ კვირაში წარვადგენთ. ეს ეხება, ჩვენ გვაქვს მოგესწრებათ ანასეულში ხანდაზმულთა თავშესაფარი, ან ხანდაზმულთა თავშესაფარის სტანდარტი ფაქტიურად სახელმწიფოში ჩამოყალიბების პროცესია, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ გვინდა, რომ წარვადგინოთ მუნიციპალიტეტში პროგრამა, რომლის მიხედვითაც იგივე მუნიციპალიტეტი გამოყოფს თანადაფინანსებას, სათან მოხდეს კომუნალური ხარჯების დაფარვა იგივე წყლის, ელექტროენერგიის და გაზის, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან შვებას მისცემს, ასე ვთქვათ, აი ამ ხანდაზმულთა სახლს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში სოციალური პაკეტის წარმატებულ და მეტ ნაკლებად წარუმატებელ კატეგორიებზე საუბრობენ და მიიჩნევენ, რომ განხილვის, ურთიერთშეთანხმებისა და დისკუსიის ფონზე ისინი სოციალური დოკუმენტის ოპტიმალურ ვარიანტამდე მივლენ. ეს 17 პროგრამა, რომელიც დღემდე არის მუნიციპალიტეტში, საჭიროა და აუცილებლად, თუმცა მე მაგალითად ვფიქრობ, რომ სოციალურად შეჭირვებულ მოქალაქეთა სამედიცინო დახმარების პროგრამა ჯობია, რომ რაღაცა სისტემაში კვლევის საფუძველზე, წუნებულებთან ერთად, დეპუტატებთან ერთად, კვლევის საფუძველზე რაღაცა სხვანაირი გავაკეთოთ და ამ ადამიანებს სხვა სახით დახმარება გაუწიოთ, ვიდრე ეს ერთგრეთ წოდებული ერთჯერადი დახმარებები და სამწუხაროდ ეფექტი არ მიცემ. როგორც ქვეყნის, ასევე მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად სოციალური სფერო რჩება. კიდევ მეტად დაიხვეწება, თუ იგივე სახით შევა სოციალური პაკეტი ოზურგეთის 2013 წლის ბიუჯეტში, ამას დაახლოებით ერთ თვეში შევიტყობთ.